Cercem tuași dominantorim gomare obisporot ad gamocane, borcem tuași dat gindara, etil sindicieri concurenții, spacti, sa cașos concurenții, serunul masa agentom, oreti soții slis, angariși ca omocul, nasa angariși o perioadă și min dinare obda sa conismom sa horebi zbazri se cusimocleva, da strubda sami. Citim motor se sacme, sa dați voi companie Unison isacme, da, Chevers Development isacme, oreti soții celi, sa cașos concurenții, serunul sa agentos slis, pandemis miuheda od gamorce ulico, imitatrom sa cașos parlamentis mierdam, pisa concurenții șesahep. Საქართველოს კანონში შეტანილი ცვლილებები და ასევე ძალაშევიდა ვაჭრობის ანტიდემპინგური ღონისძიებების შემოღების შესახებ საქართველოს კანონი, რომლის აღსრულება კონკურენციის სააგენტოს დაევალა. Როგორ აპირებს ირაკლი ლექვინაძის უცხება საქართველოსთვის ჯერ უცნობი კანონის აღსრულებას, რომელ ბაზარს იკვლევს სააგენტო და რა მიმართულები რა წარმოებს მონიტორინგს, ელენე გოგბერაშვილმა ჩაწერა კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელი ელენე საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის ბექა დავიწყოთ კანონმდებლობით ანტიდემპინგის საკითხებთან დაკავშირებით განაცხადების მიღებას კონკურენციის სააგენტო პირველი ივნისიდან დაიწყებს ხუთი პირისგან შემდგარი სპეციალური დეპარტამენტი უკვე დაკომპლექტებულია ახლა შესაბამისი კანონქვემდებარი აქტები თუ როგორ უნდა მოხდეს შესწავლა აქვს თუ არა დემპინგს ადგილი მთავრობამ უნდა დაამტკიცოს შენიშვნებისთვის კონკურენციის სააგენტოს დოკუმენტი უკვე გაგზავნილი აქვს ბიზნეს ასოციაციებში და შესაბამის პროფილურ სამინისტროებში რომლის საჯარო განხილვები სავარაუდოდ მომავალ თვეში უნდა გაიმართოს მუშაობთ აქტიურად იმ კანონქვემდებარე დოკუმენტებზე, რომელიც საქართველოს მთავრობამ უნდა დაამტკიცოს, და მზად უნდა იყოს 2021 წლის 1 ივნისისთვის, როდესაც უკვე ჩვენ შეგვეძლება განაცხადების მიღება სხვადასხვა ინდუსტრიებიდან, კერძოდ ეს არის შესწავლის წესი, როგორ უნდა მოხდეს შესწავლა ანტიდემპინგის კონკრეტული кейსების, ეს არის ტარიფის ადმინისტრირების წესი და ეს არის წესი, რომელიც როგორ უნდა მიიღოს მთავრობამ გადაწყვეტილება. ადგილობრივი ინდუსტრიების 50%-ზე მეტი უნდა იყოს მოთხოვნის გამკეთებელი, იმისათვის რომ ჩვენ კონკრეტული საკითხი დასაშვებად ვცნოთ და საკითხი შესწავლა დავიწყოთ და მათი ერთობლივი წილი არანაკლებ 25%-ს უნდა იყოს ბაზარზე და გარდა ამისა ბუნებრივია განცხადებელმა უნდა წარმოადგინოს რიგი მტკიცებულებები იმასთან დაკავშირებით თუ როგორია სხვაობა იმ ქვეყანაში, საიდანაც ექსპორტი ხორციელდება ფასსა და საქართველოში შემოტანის ფასს შორის და აქედან გამომდინარე რა ზიანი ადგება ადგილობრივ ინდუსტრიას. Გარდა ვაჭრობაში ანტიდემპინგური ღონისძიებების შესახებ კანონის მიღებისა გასულ წელს მნიშვნელოვანი ცვლილება განიცადა კონკურენციის შესახებ კანონმაც. ერთ-ერთი ცვლილების მიხედვით თუ აქამდე ბაზრის მონიტორინგის დროს ეკონომიკური აგენტები არ იყვნენ ვალდებულნი სააგენტოსთვის გამოთხოვილი ინფორმაცია მიეწოდებინათ, 1 იანვრიდან ინფორმაციის მიწოდება ვალდებულებო გახდა მათთვის. კანონში აქამდე არსებული ამ ხარვეზის გამო მათ შორის საკმაოდ დაგვიანებით 2020 წელს გახდა ცნობილი თუ რა მიზეზით გაძვირდა პური 2018 წლის დეკემბერში. ირაკლი ლექვინაძეს ვკითხეთ სხვა რომელიმე პროდუქტთან დაკავშირებით ხომ არ დაუწია მოკვლევა სააგენტოს, როგორც ირკვევა საკუთარი ინიციატივით საზოგადოების მაღალი ინტერესიდან გამომდინარე სააგენტო მზეთისა და წიწიბურას ფასწარმოქმნასთან დაკავშირებით გარკვეული შეფასებები მოამზადა იმის დასადგენად თუ რისი გავლენით მოხდა ფასების მატება აღნიშნულ პროდუქტებზე. ჰქონდა გარკვეული ასევე შეფასებები ჩვენ გახსოვთ იგივე ზეთის მიმართულებაზეც, ციციბურას მიმართულებაზე და ახაც შემილია გითხრათ, რომ ეს ფასების ზრდის პროცესი აბსოლუტურად იყო იმ გავლენით, რასაც მსოფლიო ბაზარზე არსებული ვითარება უკავშირდება. წინასწარი ინფორმაცია, რომელიც ჩვენ მოგვცემდა საშუალებას, რომ გაგვერკვია პირობითად ამ ბაზარზე რა ვითარებაა და ეს იყო ძირითადად მოთამაშეების რაოდენობა, მათ წილობრივი პოზიციონირება ბაზარზე და ასე შემდეგ, დღეს იძლევა აბსოლუტურად იმ წინასწარი დასკვნის გაკეთების საშუალებას, რომ აქ კონკურენცია არის. პირველი მაჩვენებელი, რაც ჩვენ ყურადღებას იპყრობს, რომ გავაგრძელოთ მონიტორინგი ან გადავიდეთ სხვა ეტაპზე, არის ბაზარის მაღალ კონცენტრირებულობა. ამ ეტაპზე სააგენტო საწვავისა და ფარმაცევტული ბაზრის მონიტორინგს ახორციელებს, როგორც ირაკლი ლექვინაძე ამბობს, დღეს საავტომობილო საწვავის ბაზარზე პრობლემას ვერ ხედავენ. რაც შეხება ფარმაცევტულ ბაზარს, კონკურენციის სააგენტო ბაზრის მონიტორინგის ორწლიანი გეგმა კიდევ ერთი წლით გაახანგრძლივა. სანამ კონკრეტული შედეგები არ იქნება, ლექვინაძე კონკრეტულ მიგნებებზე არ საუბრობს, თუმცა ადასტურებს, რომ ექნებათ რეკომენდაციები, რადგან სხვა ბაზრებთან შედარებით ფარმაცევტულ ბაზარზე შედარებით მაღალი კონცენტრაცია იკვეთება. Ჩვენ აქტიურად ვამუშავებთ დაახლოებით ბოლო 3-4 წლის ინფორმაციას. Შერჩეული გვაქვს დაახლოებით 6 ძირითადი ჯგუფი მედიკამენტების, რომელიც არის ყველაზე მოთხოვნადი საქართველოში და რომელიც
ვიკვლევთ ესე რომ ვთქვათ, როგორც ფას წარმოქმნის საკითხებს, ასევე კონკრეტული კომპანიების წილებს და ბაზრის სტრუქტურას ამ საკითხთან მიმართებაში, ამიტომ ჩვენ გვექნება საკმაოდ კვალიფიციური ანალიზი წლის ბოლოსთვის და ჩვენი შეფასებები და რეკომენდაციებიც ალბათ თუ რა არის საჭირო იმისათვის, რომ თუ არის, ასე რომ ვთქვათ, ბაზარი მაღალ კონცენტრირებული და თუ პირობითად დღეს ძალაუფლების ცენტრი არის მიმწოდებლების მხარეს და არა მომხმარებლების მხარეს, რა უნდა მოხდეს იმისათვის, რომ აი სურათი შეიცვალოს, რადგანაც კიდევ ერთხელ ვამბობ, მნიშვნელოვანია, რომ ამ ბაზარზე, ისევე როგორც ყველა სხვა ბაზარზე, მომხმარებლის მხარეს იყოს ძალაუფლების ცენტრი, ეს აძლიერებს მხოლოდ კონკურენციას. მიმდინარე წელს კონკურენციის სააგენტომ ბაზრის მოკვლევის შედეგად სახელმწიფო ტენდერში მონაწილე 4 კომპანიას შორის შეთანხმებული ქმედება და ბაზრის გადანაწილება დაადგინა, რის გამოც კომპანიებს შესაბამისი სანქციები დაეკისრათ. ამ ეტაპზე სააგენტოში კიდევ 3 განაცხადია შესული, რომელიც ასევე ტენდერებთან არის დაკავშირებული. ცოლად ირაკლი ლექვინაძესთან ინტერვიუს გაცნობა უკვე მაყურებელს შეეძლება BMG-ს პლატფორმაზე. მადლობა ელენე გოგბერაშვილს.